იური მეჩითოვი მალე წიგნს გამოსცემს. ფოტოგრაფის 20 წლის ნამუშევარი თავს ერთი ალბომში მოიყრის. წიგნში 1998 წლიდან დღემდე საქართველოში მომხდარი მოვლენები ფოტოების მეშვეობით ქრონოლოგიურად იქნება აღწერილი. იური მეჩითოვის სუბიექტური თუ ობიექტური დოკუმენტები. Მე არ ხოლმე უკვირდები მე მონაწილე ვარ ამ ისტორიული პროცესების გარკვეულწილად მე წვირავდი გამარჯობათ გაუმარჯოს საქართველოს და თან ვიღებდი სურათებს ბოლო 20 წლის განმავლობაში გადაღებულ ათასობით ფოტოს იური მეჩითოვი მარე თავს ერთ ქელტანიან წიგნში მოუყრის დაიწყება მაინც იმით 88 წლით როცა პირველად აგორდა ეს ტალღა როცა ზვიადგავს ხურდე პირველად გამოჩნდა იპოდრომზე ანუ საზოგადოების წინაშე წარსდგა მან იყო ძალიან დიდი მიტინგი მე 9 აპრილი მოდის 9 აპრილის შემდეგ ხდება ზვიადის ხელისუფლებაში აღზევება მე მისი დამხობა მე აფხაზეთის ომი საქართველოს ისტორიის უმძიმეს პერიოდში გადაღებული უნიკალური კადრები ნათლად ასახავს ჩვენი ქვეყნის უახლეს ისტორიას. მიუხედავად იმისა, რომ ფოტო უტყუარი დოკუმენტია, ცნობილ ფოტოგრაფს მიაჩნია, რომ ის შესაძლოა სუბიექტურიც იყოს. ყველა ისტორია სუბიექტურია და ჩემი იქნება ზედმიწევნით სუბიექტური. ცოცხლად არსებული, ეხლაც გაცდილი, აი ადამიანებში დანახული, ცალკეულ ადამიანებში ერის ცხოვრება იქნება მან და ხაც რთული პროექტია. სუბიექტური თვალით დანახული საქართველოს ისტორია ერთ დიდ მოთხრობად შეიკრება, რომელიც ფოტოგრაფმა შესაძლოა ფილმადაც აქციოს. აი ესე თუ იყოს სევდიანი მოთხრობა, იმიტომ რომ როცა ერი ასეთ აი გარკვეულწილად წრეზე დადის და იმ სახელმწიფოს ვერ ქვნის, რომელშიც ეცხოვრება, არა ეს ძალიან სევდიანი ამბავი. საქართველოს სევდიანი ამბავი, რომელსაც იური მეჩითოვი მალე ერთ წიგნად გამოსცემს, წლის ბოლოს დაიბეჭდება.